მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხის Samsung Georgia Tankolan's და როგორც ხედავთ დღეს ჩვენ ვითამაშებთ პოლიგონში კომბო Grom Viking-ი. დღეს შენთან იქნებიან თემო და ანრი. ანრი იქნება შემოსული გიორგი ბარამიძე ტესტით. გამარჯობათ მეგობრებო, ჩემი კომბო არის Hornet Railsa, მე ეს კომბო ძალიან მომწონს და შეიძლება ითქვას, რომ ამ კომბოთი კარგად თამაშობ. მოგესალმებით მეგობრებო. მე მინდა გაცნობოთ ახალი რაღაცები ტანგიონის დღეს მაგალითად იზიდას შესახებ. იზიდა ადრე გიმატებია თქვენ სიცოცხლეებს, როდესაც დაკლებული გქონდეთ სიცოცხლე, მაგრამ ეხლა შეიცვალა ფუნქცია და აღარ გიმატებთ, მაგრამ თქვენი ენების დაჰილვა ისევ შეგიძლიათ. ასევე Twins დაემატა ერთი ფუნქცია, როდესაც ახლო დისტანციაზე შოილებთ ტვიებს, ასევე თქვენ გაკლებთ სიცოცხლეს, მოდი ის იზიდა მოვიშოროთ ჯერ. მეგობრებო, ჩვენი მედიაბედი გაგვიღნებს და ჩამოვარდება გოლდი, რაცრავად და ჩვენ გოლდის აღებაში დაგვეხმარება ანა, ჩვენი მეგობარი. ძალიან იაგი სჭირდება კრისტალები, მას ჯერჯერობით ყავს ემერგეთები. აი ეს სჭირდება კით. როგორც ხედავთ, გიორგი ბარამიძე ტესტი მოკლეს, სადღაც მე ვერ შეძლებ მის დახმარება. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ახალი ფერები არის ტანგიონში შემოსული, რაც მე ვფიქრობ ძალიან მომხიბლელია. აგრეთვე ტანგიონში ამ დღეს დაემატა რაღაცა 30%-იანი ფასტაკლებები კომბოების გარდა ფერებზეც და ასე შემდეგ. ასევე კიტებზეც, რაც გაგვიმარტივდება ჩვენთვის. დიახ, კიტის კიდვაში დაგვეხმარება ეს ძალიან კარგია. ჯერჯერობით ჩვენ არ გადაგვიწყვეტია რა უნდა ვიყიდოთ, კრისტალები უნდა გვექნება საყნავად, მაშინ გადავწყვეტოთ რა უნდა ვიყიდოთ. ასე არის ყოლი. დიახ. როგორც ხედავთ, ვაგებთ მეგობრებო, მაგრამ ვეცდებით ყველანაირად რომ მოვიგოთ. როგორც ხედავთ, აი აქ ვარ ჩვენ. ოჩკასთან თქვენ წაგებას არ მიაქციოთ ყურადღება, მთავარი არის ჩვენ როგორ თამაშობთ და შეგვიძლიათ თამაში კარგად თამაშობთ თუ არა და ეს დაწერეთ კომენტარებში და გთხოვთ დაასუბსკრაიბოთ და დაალაიკოთ. თუ რაიმე არ მოგეწონებათ, როგორც არ მიგითხრათ, გამოსახეთ კომენტარებში და გვიძებით რომ შევასრულებთ ამ შეცდომებს. გამოს. რა თქმა უნდა, მეგობრებთან ერთად. ჩვენ ასევე გავაკეთებთ მეგობრებო სტრიმებს, მაგრამ სტრიმები რომ გავაკეთოთ, თითოეულ ვიდეოზე გთხოვთ 15 ლაიქი მაინც იყოს, რომ გადავიღოთ შემდეგი let's play. ძალიან გთხოვთ. მეგობრებო, ასევე დაემატა მოლოც სხვადასხვა ფუნქციები. როდესაც თქვენ კედელს ესვრით, მოლოწის ტყუები ისევ უკამბრუნდება და თქვენ გაკლებთ ისევ სიცოცხლეს, თუ თქვენ მოგხვდათ ისევ ის ტყუა. ასევე R100-ს დაჭერით ან V100-ს დაჭერით, ჩვენ ამოგვიგდებს აი ესე მცირე მიმოხილვას ტანკის, თუ რა დაცვები აქვს, რომელ რანგზე აქვს გაძლიერებული იარაღები და რა დაცვა აქვს საერთოდ რისი. მაგალითად, ეხლა COVID ამოვარდა ცეცხლი, ანუ ჩვენ გვაქვს დიახ ცეცხლის დაცვა. აი ამ მოთამაშეს მოლოტ M2, ვასპ M2 ყავს და აქვს ცეცხლის დაცვა, ტვისის და რიკოშეტის. რატომ არ მოკალი ახლა ძალიან მიკვირს? ანუ მეგობრებო, ირაკლიმ იგულისხმება, რომ ჩვენ შეგვიძლია V100-ს დაჭერით, პატარა დახასიათება ვნახოთ სხვადასხვა ტანკისა. ანუ მაგალითად ახალი ფუნქციების შედეგად ტანკიონის ზოგიერთი კარგი ფუნქცია აქვს, ზოგიერთი ცუდი. მაგალითად ცუდი ის არის, რომ იზიდა თქვენ აღარ გიმატებთ სიცოცხლეს. ანუ როდესაც სიცოცხლე დაგვეყრდებოდა და მოწინააღმდეგეს მოკლის დროს ჩვენ ვიმატებდით სიცოცხლეს, ეხლა ესე აღარ ხდება. იმედია ეს იზიდა მიხვდება რომ დამბილავს
როგორც მითი. მეგობრებო, იზიდაზე კარგი არის ის, რომ კიდევ შეუძლია ჩვენიანს მაგალითად დავხილოს. კიდევ კარგი რომ ეს ფუნქცია არ შეცვალეს. რატომ არ დამჰილა ახლა ძალიან მიგოს ჩვენმა იზიდამ? როგორც ხედავთ, ემერთები ყავს, ეს ძალიან ცუდია და ვეცდებით რომ ემორებით დავსვათ. ეხლა გადავაწერთ. ანუ ადმინს ვეთქვით რომ გამოუშვეს კოდი და იმედია გამოუშვებს. როგორც გითხარით, ჩვენ გოლდის აღებაში დაგვეხმარება ანრი. რათა ძალიან მჭირდება ახლა კრისტალები. აი რატო არ მეხმარება ჩემიანი ძალიან მიგოს? ასევე დაემატა ტანგოლანის ახალი იარაღი, ეგრეთ წოდებული რაკეტკები, ანუ სტრაიკერი. დიახ, სტრაიკერი. ადიშიკა. ჩვენ შეგვიძლია თვითონ ყლავესვავოთ, ასევე თუ რამოდენიმე ხანის განმავლობაში ჩვენ დაუბიზნებთ ჩვენს მოწინააღმდეგეს, 4 თვეას ერთად ესროლება და შეიძლება ეგრეთ წოდებული ერთი ბაკის საშუალებით მოკლოს ადამიანი. როგორც ქართულმა უკაცრავად ტანკი ონლაინერებმა გითხრეს და გვასწავლეს, რაკეტკა ანუ სტრაიკერი პირველ ტყვიას ისრის მარჯვნიდან, შემდეგ მარცხნიდან და ასე შემდეგ. ასევე სტრაიკერის ლულა შებრუნებული არის თუ არა, ძალიან ძნელი გასარჩევია და ეს არის სტრაიკერის ცუდი ფუნქცია. და ახალ რაღაც მინდა გითხრათ ტანკი ონლაინზე, რამოდენიმე ხანში დაახლოებით 2-3 კვირაში გამოვა ახალი თოფი ლულა, ჯერჯერობით სახელი არ იციან. სახელი არ ვიცი ჯერჯერობით, როდესაც გამოვა, ყველაფერს მოგიყვებით მის შესახებ. და კიდევ რაღაცა გვინდა გითხრათ, ჩვენ როგორც ქართველები ზოგიერთი ადონატებენ, ჩვენ არ ადონატებთ და ჩვენ თქობს აღროვებული ეს კრისტალი. მეგობრებო, ეს როგორც მიხვდით, ეს იქნება ჩვენი პირველი ვიდეო და ძალიან გთხოვთ თუ თითოეულ ვიდეოზე და 15 ლაიქს არ გროვებთ, მაშინ გამოვა შემდეგი let's play. ანუ let's play. ასევე ჩვენ გავაკეთებთ ანუ ნარესკებს, ანუ ძვირფასთხეებზე, როგორც არის 8 მარტი ბავშვთა დღე და ასე შემდეგ. მეგობრებო, დროებით დაგემშვიდობით, რადგან დაშევცვალო კომბო და შემოგერთებით ისევ. როგორც ხედავთ, დაგიბრუნდით და კომბო შევცვალეთ, დავაყენე რიკოშეტ ტიტანი, ხოლო მე დავაყენე მეგობრებო, ჰორნეტ დავიდოვე და გრომი დავაყენე კომბოზე. ანუ რეალსაზე გადაცვალა გრომი. ჯერ დამხილავი უნდა მოვკლად და შემდეგ უნდა გადავიდეთ თვითონ მოწინააღმდეგეებზე, რადგანაც სიცოცხლე არ მოვმატოთ. მეგობრებო, როგორც ხედავთ, ვაგებთ, მაგრამ ყურადღება არ მიაქციეთ, ძალიან გთხოვთ. ეგ მე ვფიქრობ, რომ არ არის მნიშვნელოვანი. რადგან მათ ყავთ ძალიან ბევრი ემორი, ჩვენ ვართ ემერიტები, ზოგიერთი ემორი ყავთ, მაგრამ სუსტი. და ეს მისთვის ჩვენ რაც დავადაღონ გვაქვს თამაში. ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ გავიმართოთ. ანუ ვცდილობთ, რომ მოგება მოვიპოვოთ. გიორგი ბარანიძის კომბო, აი ესე გამოიყურება. მოდი გიორგი აი ამას მოვიღოთ ბოლო, უშუალოდ ანრი. აი ამ ტანკის სახელით მან მიშვია. როგორც ხედავთ, ეს ტანკი ემორები იყო. აი გავიგოთ, აი ზიდა ემორი, ტიტან ემორი, ჩვენსკენ არის გრომ ემორი. მეგობრებო, ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. იმედია მოგეწონება ჩვენი თამაში და ძალიან გთხოვთ გამოიწეროთ. მეგობრებო, კიდევ შევახსენებთ, რომ ძალიან გთხოვთ დაალაიქოთ და დაასubscribe-ოთ და თუ რაიმე მოგეწონებათ კომენტარებში დაწეროთ ეს ყველაფერი. და 15 ლაიქზე ჩვენ დავდებთ შემდეგ let's play-ს. მომავალ შეხვედრას.